Ваше შედეგს თავიდანვე არ ველოდი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ბავშვების ბრალეულობა არისო, როგორც ჩემი შვილის ისევე სხვებისაც, სწორედ ამიტომ დავიწყე თავიდანვე ამ საკითხთან დაკავშირებით დავა, მე მინდოდა დამეცვა ჩემი შვილის უფლებები, როგორც მოქალაქის იქნებ რომელიმე სკოლამ და სკოლის დირექტორმა, ეხლა მაინც ჩაიხედოს თავის გავლილ საქმეებში, გადახედოს თავიანთ საქმეებს, ნებისმიერი შეცდომა ნებისმიერ დროს გამოსწორებადია და იქნებ ის დაზარალებული ბავშვები ამ ფონზე იქნან წარდგენილი. შეცდომები ალბათ არის და იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ რობოტები და გვეშლება კიდევ ვიმეორებ, ეს არისო არც ამოჯღაფნილი, არც გადაშლილი. ჩვენ არ ვიცით, აი რის საფუძველზე მოიხსნა ამ ბავშვებთან უკეთეს მეტყველები. ახსნა განმარტებებიც არის აქმეზე წარმოდგენილი სკოლის მიერ პედაგოგების, რომლებიც აღნიშნავენ, რომ მოხდა მათ მიერ ჟურნალის წარმოების წესის დარღვევა, ნიშნები იქნა გადაკეთებული და ასე შემდეგ და შესაბამისად ეს ხარვეზიანი დოკუმენტები და სია იქნა წარმოდგენილი ამ ჟურნალები კომისიაში და შესაბამისად კომისიამ აღნიშნული შეისწავლა, გამოიკვლია და რეკომენდაცია ამის საფუძველზე მიეცა.